კორონას გამო წამოვედით სოფლად და გადავწყვიტეთ რომ რაღაც ისეთი რამე მოგვეყვანა რაც იქნებოდა ოჯახისთვის სასარგებლო უფრო რაღაცის შემომტანი და გადავწყვიტეთ ვიფიქრეთ რომ თამბაქო მაგრამ ძალიან შრომატევადია ჩვენ თვითონ გამოვიყვანით ნერგები თითილები დავრგეთ მაისის 15 რიცხვიდან იწყება რგვა ამის შემდეგ ჭირდება ორჯერ გათოხნა. ზოგჯერ შეიძლება სამჯერად დაჭირდეს. ხო და ეხლა არის შეტეხვის სტადიაში პირველად პირველი უნდა შევტეხოთ. დავთესე თითქმის 3000 კვადრატულ მეტრზე. ხუთჯერ უნდა შეიტეხოს რამდენიმე ფოთოლი ერთ შეტეხვაზე 4 ფოთოლი მეტი არა. დაკრეფის შემდეგ 1-2 დღე შეიძლება გავაჩეროთ, მეტი არ შეიძლება. 2 დღის შემდეგ მას სხამთ ნემსი ასხმას ვეძახით ჩვენ. გადაგვაქვს კანაფის საფსე და ფენთ საშრობებში. თითო-თითო უნდა იყოს ეს ყველა ფოთოლი, რომ კარგად გამოშრეს, შიგნით არ გაფუჭდეს და იყოს მაღალ ხარისხიანი. ამას ჭირდება სპეციალური საშრობი ადგილი, სადაც პარკებს თუ რას ეძახიან, არ ვიცი, მაგის საშუალებით გავაკეთებთ ალბათ სათბურს და გავაშრობთ შემდეგ. იგი წელს დიდი რაოდენობით გვაქვს, მაგრამ ჯერჯერობით არ ვიცი ზუსტად როგორი იქნება მოსავალი. რეალიზაციის პროცესი ჯერჯერობით არ გადაგვიწყვეტი, იმიტომ რომ პირველად როცა გვაქვს, არ ვიცით რა გზებით სახელმწიფო არ გვეხმარება ამ საქმეში. დაჭრის პროცესი, დაჭრით ჩვენ მე მგონი ვერ შევძლებთ მაგის დაჭრას, ალბათ გამზადებულს შევფუთავთ რამე, არის სპეციალური ყუთებში რაღაც პრესავენ და ისე აბარებენ ის ვინც ბაზარზე მუშაობს.